თქვენი აზრით, რა არის ის, რაც ადამიანს მატებს მოქნილობას, ალამაზებს და ჰარმონიულს ხდის მის სხეულს? Ეს არის იოგა. Საოცრად მიმზიდველი, იდუმალი და საინტერესო სულიერი და ფიზიკური პრაქტიკის სავარჯიშოების ერთობლიობა, შეიძლება ასე ვთქვათ, თუმცა იოგას ვარჯიშებისთვის აუცილებლად დაგჭირდება დამხმარე სახელმძღვანელო, ან უკეთეს შემთხვევაში იოგას ინსტრუქტორი, რომელიც გვასწავლის, როგორ ვიყოთ ფიზიკურად აქტიურები და მოიპოვოთ სულიერი სიმშვიდეც, განსაკუთრებით ამ საყოველთაო დაძაბულობის დროს. ნათი ალაშაური გვესტუმრა ამისთვის, ის მოგვაპოვებინებს დღეს სიმშვიდეს. Საოცარი, მოყურებ გონია, რომ არის, არ ვიცი, ბალანსის, უწონობის დედა. ან დიდი მადლობა. ნათია, მართლაც ჩვენ მოყვებით ინსტაგრამზე და საოცარ რაღაცებს აკეთებს, როგორც ანა მაგნიშნა. მოდი ჯერ გვითხარი, შეგვიძლია რომ მოვიპოვოთ სულიერი სიმშვიდე მათ შორის აუცილებლად? მთავარი მაგისტრის მივიდივართ ფიზიკური ვარჯიშებით კი. ანუ როგორ უნდა ვიყოს? ვსხედავთ ახლა პირდაპირ დავიწყოთ თემატურია, რომ ბევრს გვიწევს ესე წელი დღის გაწარება. ხო, რატომ ვსხედავთ ეს უკვე ჩვენ მაყურებელს, რატომ დავჯექით და რატომ მივესალმით ესე? სკამი, ეს გახდა ჩვენი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი, შეიძლება ითქვას. ბევრი ჩვენგანი მთელი დღის განმავლობაში ზის და ესე აკეთებს საქმეს, განსაკუთრებით პანდემიის პერიოდში. მერე გვეწყება კისრის, წელის, ხერხემლის ტკივილი და დიდი დისკომფორტი. ძალიან ბევრს არ აქვს დრო, რომ გამოყოს და მივიდეს ჩიმში, თქვა და უთმოს 1 საათი ამ აქტივობას. მინდა შემოგთავაზოთ რამდენიმე ვარჯიში, რომელიც დახმარებითაც ცოტათი მაინც გავიუმჯობეს. მე ერთი თუ მოიწამო ადამიანი და მიხვდა რა კარგია, ხო? მე უცნობად გააგრძელებს. რამე ისეც გავხوار გავაკეთებთ რომ. არაფერი ისეთი. უბრალოდ წედავარქო გავახსენდე. მე აუცილებლად უნდა დაუბრუნდე ამ თემასაც, ანუ რამდენად საჭიროა მზაობა, დაუშვათ ფიზიკური თუ რაღაცა სულიერი რომ დაიწყო ეს ყველაფერი. მე ეს კლასზე ნაყოფი ვარ და მოდი შენ გითხარი. არ არის საჭირო მზაობა. არ არის, მართლა არ არის. ყველა ნებისმიერ ადამიანს შეუძლია დაკავდეს იოგი. მაშინ დავიწყოთ. აბა რა უნდა ვქნათ ახლა ჩვენ? გადავიმართოთ მაგალითად, თავი გაგვახსენდა ხო, რომ დაგვეძაბა კისერი, ზუ გვაქვს ჩამოკიდებული, ყოველი ჩამოხრით ხო, თავს ვამძიმებთ, რაც კუთხე რო იწლება, თუ თავით ძალიან ქვემოთ იყურები, 20 კმ შეიძლება იყოს. მას გადაგიწევო მიკროფონში, ჩენი ხმა კარგად გაჟღერდეს. გაგვახსენდა? გადავხარეთ ხან ერთ ხარეს, ხან მეორე ხარეს, ისე რომ ხარი არ ავაყოლოთ, ყური მეკვაქვს ხარისკენ, ხო? შემოვატრიალეთ ცხვირი ნიკაპი. ჯერ მარჯვნივ, ზემოთ ამაღლდი ხერხემლით. შეატრიალე მეორე ხარეს. ამ დროს საჭიროა რომ რაიმე ისეთი ფიქრებსაც სწორი მიმართულება მივცეთ და რაღაცა განსაკუთრებულზე ვიფიქროთ, თუ არა აქვს მნიშვნელობა? ჩვენი თავისთვის ამ ყველაფერს. აჰა. ჩვენი ჯანმრთელობისთვის. სუნთქვას რამდენად აქვს მნიშვნელობა? სუნთქვაზე თავი არ დავიწებოთ. სასურველია ვისუნთქოთ ცხვირით, მაგრამ თუ არ გამოდის, შეგვიძლია პირითაც მივახმაროთ ხოლმე. ხო, ამ შემთხვევაში მე ცოტა გაჭედილი ვარ და პირით ვისუნთქოთ. გაჭედილი ხარ? ვაი, მე ცუდად. გამჭერზე შეგვიძლია დავაკეთოთ. ხელი საჭიშები გამოშალე ხრებიდან, ატრიალი თითის წერები, დაიწყე შეკრა, გახსნა ძალისმიერად, მუცელი შეკუმული, ხერხემლით მაღდებით, ან ვიღიმი ვარ. და ღიმილი საუცხოებელი პირობაა. დაუში იატაკისკენ და დაიწყე ძალისმიერად. მოჭიმე ახლა სმიტანი მაჭი. აი ეს ვარჯიშები ახლა რას აკეთებს? ანუ რა სარგებელს მოგცემს? კონკრეტულად რაზე მუშაობს? აი ეს არის საინტერესო. რომ მოირგოს ხეული და იყო ბედნიერი მასში, მაგისტრის ნებისმიერი ვარჯიში. ესაც მოჭიქო გადმოწერილი თითები გახოთება კი. ამოატრიალებ მეორეს. მეორე ხელი ციგივე. ბაკურიანში ბევრი სრიალის და გორაობის შემდეგ ეს გაწოლები არის უფ ძალიან ეჭისლები ვიგზენით როგორ შეწყობ და მარჯვენა ხელი მოახვედრე ზემოთ და ჩაიხუტე შენს თავს გაბურცი უკან ხერხი ჩვენს თავს მიზაობა გაქვს ურა არა აი ესე ხმო რა იგრძენი ამას აკვეს მარჯვენა ხელი მოახვედრე ხა ზემოთან გაიბურცი კეთებს მე მგონი ხო? ამ დროს უნდა უთხრა ჩვენს თავს, რომ ძალიან მიყვარს. აუცილებლად. მიყვარს ხა. გამოვწიეთ მარჯვენა ფეხი ზემოთ, ქუსლით. გამოძრავი ჯერ მარტო წერფი. ეს პატარა მოძრაობები უწყობს ნერვული დაკავშირებების რაღაცა გააქტიურებას, neural flossing ქვია მოკლედ. და ძალიან კარგია მოკლედ. შემოიტანე ხა თითის წერით. აწი, წერით ზემოთ. ფეხი რატო შევწერე? ზემოთ.
Tu ce sunt cu istros? Ara. Activul Gomareu Bashi, da, nicio. Didi Medloba, Natiela Shauri, o ceveni strumari, ceveni troi, ceveni și da, vă vedeți, reclamistroi, ceveni satești, dar vă vedeți, ceveni, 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 ce